კავკასიის ტექნოლოგიების სკოლა წარმოგიდგენთ. ეს არის CST. ჩვენ განვაგრძოთ უკვე შემდეგი გაკვეთილი კონტაქტებში ჯგუფების შექმნა. მაგალითად new group-ი, ვარქმევთ რაიმე სახელს, ეს სახელი შეიძლება იყოს 2012. OK. ვირჩევთ რამოდენიმეს, ვისაც დაუშვათ გვინდა რომ მერე გაუგზავნოთ მეილი, უბრალოდ აქ კონტაქტები არიან ჩემი მობილურიდან და შესაბამისად ამ ხალხს ვერ გავუგზავნით, იმიტომ რომ მეილები მათი არა გვაქვს. მაგრამ აი ვისი მეილიც გვაქვს, მოდით ისინი მოვნიშნოთ, ხო? ანუ დავუშვათ ესე და მივცეთ 2012-ში ჩამატება. Apply დავუშვათ. ჩამიმატანენ 2012-ში და გამოვიყენოთ უკვე მეილი. მეილის შემთხვევაში compose mails ვაძლევთ და აქ ვხედავთ, რომ იმ შემთხვევაში თუ ავკრიფავთ 2012-ს, მეილები გამოგვიგდო. პრინციპში ეს ვარ აი ეს 2012 გრუპი. აირჩევთ უკვე აი ამ გრუპს და ეს ადამიანები აი აქ გაშლილად ჯდებიან ამ სიაში. შეგიძლიათ რომელიმე მათგანი ამოაკლოთ. პრინციპში ეს არის რეალურად ასე ვთქვათ, გრუპის შექმნა. ამით ეს ვიდეო გაკვეთილიც ამოიწურა. ეს არის CST.